ვფიქრობ ნამდვილად წარმატებული იყო წელს ფესტივალი. მე ვიტყოდი ერთ-ერთი საუკეთესოც კი იყო, იმიტომ რომ პროგრამა იყო ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი. აწი წინ გველოდება თბილისის ჯაზ ფესტივალი ოქტომბრის ბოლოს. Იქაც ძალიან საინტერესო პროგრამა გვაქვს, ძალიან დიდი სახელები მიიღებენ მონაწილეობას. Ამიტომ ამჯერად უკვე თბილისში ვეპატიჟები ყველას და დარწმუნებული ვარ, ყველა ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებს, ვინც ამ ფესტივალზე ესწრო. ყველაზე მეტად ქართულ მსმენელს აღნიშნავენ იმას, თუ როგორ გზნობენ ისინი არტისტს, როგორ გზნობენ განწყობას, როგორ გზნობენ მუსიკას, რამდენად ინტერაქტიულები არიან ისინი. იმასაც აღნიშნავენ, რომ ადვილი მაყურებელი არ არის და ამიტომ კიდევ უფრო საინტერესო მათთვის ამ მაყურებელთან ურთიერთობა. დანარჩენი სტანდარტულად მოწონებულება, მოწონ საჭმელი და ასე შემდეგ. ორი მონაწილე ყავდა ქართველი, სალომე კორკოტაშვილი. ჩვენ ვფიქრეთ, რომ აუცილებლად უნდა გამოსულიყო ის წელს აპრილის თვეში ერთ-ერთ ყველაზე დიდ ჯაზ ფესტივალზე, ნიუ ორლეანის ჯაზ ფესტივალზე მიიღო მონაწილეობა. 40,000 კაცის წინ გამოვიდა. ჩვენ ამით ასე ვთქვათ დავაფასეთ ეს ფაქტი და შევდავაზეთ მას ფესტივალზე გამოსვლა. ის სიამოვნებით და სიხარულით დათანხმდა, იმიტომ რომ ზუსტად შარშანდელი შავი ზღვის ჯაზ ფესტივალიდან მოხდა მისი და ნიუ ორლეანის დირექტორის, ჯაზ ფესტივალის დირექტორის გაცნობა და შემდეგ ამ პროექტის განხორციელება ნიუ ორლეანში. რაც შეეხება ლევან კემულარიას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი ნიჭიერი ქართველი შემსრულებელია, ძალიან კარგი პროგრამა ჰქონდა, კარგი ბენდი იყო, ცხინვალეთ დაუკრეს და ვფიქრობ ნამდვილად ეკუთვნოდა ფესტივალზე გამოსვლა მას. მაყოფილი ვარ, არაერთი წელია უკვე ფესტივალმა ძალიან დიდ წარმატებით ჩაიარა, იმიტომ რომ მიუხედავად წვიმიანი დღეებისა, პირველი ორი დღე ხალხი ძველად დიდი კონცერტის ბოლომდე და გულშემატკივრობდა და უსმენდა ამ არაჩვეულებრივ მუსიკას. ფესტივალის მნიშვნელობას რაც შეეხება ტიპისი ფანკი ნამდვილად გააზრდელებს თანამშრომლობას, რადგან ამას აქვს რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია ამ ფესტივალს. ერთი ის არის, რომ ახალგაზრდები სწავლობენ მაღალი ხარისხის მუსიკას, რომლებიც დასასვენებლად ჩამოდიან ზაფხულში. მელომანებს, როგორც ქართველებს, ასევე უამრავ სტუმარს საშუალება მიეცა, რომ ძალიან მარტივად აქვე თბილისთან ახლოს ამდენ ვარსკვლავს მოუსმენენ ცოცხალი შესრულებით. თვითონ ფესტივალი იხვეწება, იმიტომ რომ მისიაში უკვე ამდენი ვარსკვლავია, ქვეყნის სტატუსისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქვეყანას, რომელსაც ამდენი ვარსკვლავი სტუმრობს, ის უკვე სხვა სიმაღლეზე გადადის და რა თქმა უნდა ტურისტის განვითარების თვალსაზრისით, იმიტომ რომ არ არის არც ერთ სასტუმროში, არც ერთ კინოში თავისუფალი და უამრავი ფული შემოდის ქვეყანაში ამ დროს.